თაობა, რომელიც ქუჩაში იზრდება წელიწადის ყველა დროს, მოზარდებით მოწყალებისთვის თითქმის მთელი დღე გარეთ ატარებენ, საარსებო თანხის შესაგროვებლად გარეთ არიან ზამთრის სუსხიან ამინჩიც. კრიზისული ინტერვენციის ცენტრმა ამ ბავშვებისთვის დახმარების შეგროვება დაიწყო. 10 წლის ბიჭი და მისი 13 წლის და დღის უმეტეს ნაწილს ქუჩაში ატარებენ. სკოლის შემდეგ ბავშვები სანთელს ყიდიან სიმსივნით დაავადებულ დედას, რომ დაეხმარონ. მათ კიდევ სამი და-ძმა ჰყავთ. დაძმის მსგავსად ქუჩებში ათეულობით ბავშვს უწევს საარსებო თანხის მოგროვება. მთავარი პრობლემა ზამთრის ცივ დღეებში სიცივის გაძლებაა. თბილი ტანსაცმლისა და ფეხსაცმლის შეგროვება ქუჩაში მომუშავე ბავშვებისთვის დღისა და კრიზისული ინტერვენციის ცენტრმა დაიწყო. საზოგადოებას ისინი ამ აქციაში ჩართვისკენ მოუწოდებენ. მიმღებლობა არ უნდა მოდიოდეს მათ მიმართ ისეთი, რომ ესენი არიან კრიმინალები, საშიშები, არიან, ვთქვათ, ბინძურები და ასე შემდეგ. ზოგიერთ შემთხვევაში კი შეიძლება არიან, მაგრამ ამ ყველაფრის უკან რა დგას და რა ფაქტორებმა ჩამოაყალიბა ისინი ასეთ და აი ამაზე დაფიქრება ზღირს. ქუჩაში მომუშავე ბავშვების ნაწილი ცენტრშიც ხვდება. მათ მობილური ჯგუფის წევრები აკითხავენ და ბავშვების ოჯახებთანაც მუშაობენ. ბავშვების დიდი ნაწილი ძალადობის მსხვერპლია და ქუჩაში იზოლებით ხვდება. გადავეჩვია რა წამლებს და ყველაფერს ქუჩას მოვეშვი საერთოდ. და ის საერთოდ მათხოვდი იდეაც. ვიყინებოდი და ცეცხლს ვანთებდი რაღაც და სუჭუჭყიანი დავდიოდი, მაგრამ ეხლა სუსუფთა დავდიოდი. დედას იყო აქ და რომ მკითხა რომ გინდა თუ არა სახლში, მე რომ ვთქარი, არაო, მაშინო ჩემთვისაც მკვდარი იყავიო და ამაზე არ არის თქო პრობლემა თქო და წავიდა. ჩემ პატარა დას დე ჩემი ამათხოვებს და ანუ მაიძულებს რომ მეც მაიძულებს რა მეუნება რომ შენ შეარეო. არც ამ შემთხვევაში როდესაც მშობლის უგულებელ ყოფის ნიადაგზებას გამოდის მუშავ შეიძლება მშობლებმაც აიძულოს ქუჩაში მუშაობა მას. არც ამ კიდევ მეორე შემთხვევაში როდესაც ბავშვი გამოდის უკიდურესად მატერიალური გაჭირვების ფონზე. ყველა მობილურ ჯგუფს ყავს წევრი, რომელსაც თავად აქვს გამოვლილი მსგავსი ცხოვრება. ქუჩაში მომუშავე ბავშვებთან ნდობის მოპოვებას ცენტრში სწორედ ასეთი ადამიანების დახმარებით ცდილობენ. ადრე ვიზრდებოდი ქუჩაში და უმრავლესობას მაინც ვიცნობ, მე თუ არა შესაძლებელია ისიც, რომ ნაცნობ-ნაცნობ ესე მივყვები და მე ხვდება ის ადამიანი ის ბავშვი, რომ არა ვარ მე საიდან მე მოსული და რაღაც. იცის რომ მართლა მინდა მაგის დახმარება. დღისა და კრიზისული ინტერვენციის ცენტრი, რომელიც 95-მდე ბავშვს ეხმარება, ჯანდაცვის სამინისტროს პროგრამაა და ორგანიზაცია UNICEF-ი აფინანსებს, თუმცა ეს საკმარისი არ არის. ცენტრის თანამშრომლებს ბავშვების ყოველდღიური მოთხოვნების უზრუნველსაყოფად საზოგადოების აქტიურობის იმედი აქვს.